ორბელიანი მეტი ქართული crowdfunding-ის პლატფორმაა სოციალური ინიციატივების მხარდასაჭერად და კარგი იდეებისათვის მეტი მხარდამჭერის გასაერთიანებლად. Crowdfunding-ის იდეის დაფინანსების თანამედროვე ერთ-ერთი გზა არის ონლაინ სამყაროს მეშვეობით. ეს არის თანხით შეგროვების შესაძლებლობა საზოგადოების დახმარებით. თითოეული ჩვენგანი უკეთეს სამყაროზე ოცნებობს და აქედან შთაგონების ეს ნაპერწკალი დაეხმარება ადამიანებს, რომ შეცვალონ სამეზობლო, სოფელი, ქალაქი ან შესაძლოა მთელი საზოგადოებაც. დღეს კეთი ჩაჩევას რუბრიკაში მოგიყვებით ქართული crowdfunding-ის პლატფორმის ორბელიანი მეტის და მის მიერ ერთ-ერთი ბენეფიციარის 7 ერის შესახებ კეთი მასპინძლობს დღეს სტუმრებს მარიამ მიროტაძე ორბელიანი მეტის პროექტის მენეჯერი და მარი პენდელიანი გარემოსდაცვითი სოციალური საწარმო 7 ერის დამფუძნებელი არის ჩვენთან და დილამშვიდობისა და მიესალმებით შენ სტუმრებს. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. Crowdfunding-ის შესახებ არაერთხელ გვისაუბრია ჩემს რუბრიკაში, იმიტომ რომ ვფიქრობ, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოება ჩაერთოს იმ ინიციატივის მხარდაჭერაში, რომელიც მათთვის, მათი ქალაქისთვის, ადგილობრივი თემისთვის, მთლიანად საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია. ამ კუთხით არაერთხელ ვისაუბრეთ საერთაშორისო პლატფორმებზე, crowdfunding-ის მნიშვნელობაზე, მაგრამ დღეს ვსაუბრობთ ჩემთვის უკვე ძალიან საყვარელ პლატფორმაზე, ორბელიანი მეტი. ეს გახლავთ ქართული პლატფორმა, რომელიც შეიქმნა სწორედ ამ მიზნის წახალისებისთვის და ის უკვე მალე 1 წლის გახდება. მივესალმები მარიამ, ორი მარიამი მყავს დღეს სტუმრად, რომლებიც ორივე Wonder Woman-ები და ძალიან მიხარია გხედავთ ჩემს დილის ეთერში და მარიამ, დავიწყოთ საუბარი ორბელიანი მეტის შესახებ. ორბელიანი მეტი 1 წლის არის, თუმცა ორბელიანი თავად არ გახლავთ 1 წლის და მოგვიყევით პლატფორმის ინიციატივის შესახებ, ზოდიდან დაიწყეთ, რატომ და რა მიზანს ემსახურებით. დილამშვიდობისა, პირველ რიგში მადლობა დაინტერესების, თემით დაინტერესებისთვის. ორიოდე სიტყვით გეტყვით ორგანიზაციის შესახებ და მე მივალ იმ მთავარ ამბავთან, თუ როგორ შეიქმნა ახალი ინოვაციური და უნიკალური crowdfunding-ის პლატფორმა. ორბელიანი არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის მიზანია სოციალური ინიციატივების მხარდაჭერა. 6 წლის განმავლობაში ორბელიანის ონლაინ პლატფორმის მეშვეობით 300-ზე მეტ ინიციატივას დაუჭირეთ მხარი საერთაშორისო ორგანიზაციებისა და დონორ ინსტიტუტებისაგან მოძიებული ფინანსური რესურსით. ამ იდეების უკან დგანან ადამიანები, ფილმის შემქმნელები, მუსიკოსები, არტისტები, სკოლის მასწავლებლები, სტუდენტები, თემის ლიდერები და ასე შემდეგ. რაღაც ეტაპზე ორგანიზაციაში მივხვდით, რომ დონორ ინსტიტუტებისაგან მოძიებული ფინანსური რესურსები მუდმივად საკმარისი და თანაც ყველასათვის ხელმისაწვდომი არ იყო. მით უფრო მაშინ, როდესაც ხედავდით, რომ წლიდან წლამდე ძალიან იზრდებოდა იმ ადამიანების რიცხვი, ვისაც ჰქონდა სურვილი მცირე ნაბიჯებით, მაგრამ რაიმე პოზიტიური ცვლილება მოეტანა იმ თემში და საზოგადოებაში, რომელშიც იმყოფებოდა. სწორედ ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ დავიწყეთ ფიქრი იმ შესახებ, რა შეიძლებოდა ყოფილიყო ის, რა შეიძლება გავაკეთებინა უფრო მეტი, ვიდრე ვაკეთებდით. ამ ფიქრიანობის დროს სწორედ მივედით იმ გადაწყვეტილებამდე, რომ ქართულ რეალობაში უნდა გაჩენილიყო ახალი, ინოვაციური და პარალელურად უნიკალური crowdfunding-ის პლატფორმა. და რას გულისხმობთ ამ ნაწილში, როდესაც ვამბობთ, რომ პლატფორმა არის უნიკალური. ჩვენ იდეის ავტორებს ვთავაზობთ match funding-ს, რაც თავისთავში მოიაზრებს შემდეგს. პირობითად და რიცხვებში რომ ვისაუბროთ, უფრო ნათელი რომ გახდეს, თუ კი იდეის ღირებულება არის 10,000 ლარი, ამ შემთხვევაში იდეის ავტორმა თანხის 50%, ანუ 5,000 ლარი პლატფორმაზე, ორბელიანი მეტის პლატფორმაზე საზოგადოების მხარდაჭერით უნდა შეაგროვოს და ამის შემდგომ ორბელიანი დონორი ინსტიტუტებისაგან მოძიებული ფინანსური რესურსით უორმაგებს თანხას. რაც ნამდვილად ძალიან კარგი და მართლაც მისასალმებელია, რომ მახსოვს ჩვენს ეთერში იყო სწორედ მაგალითად ლილიტის წარმომადგენელი. რომელსაც დღემდე ვამაყობთ, რომ სწორედ ერთობით მოვახერხეთ და მან მოაგროვა ის თანხა, რასაც ის ცდილობდა, რომ მოეგროვებინა თქვენი პლატფორმის მეშვეობით. ჩვენ ძალიან გვემაყება წარმატებული კამპანიები. ანუ საბოლოოდ გამოდის, რომ იდეის ავტორი იღებს სრულ დაფინანსებას, ესე კოლაბორაციულად საზოგადოების ჩართულობითა და ჩვენი თანამშრომლობით. რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ რომ აღვნიშნოთ, იმიტომ რომ ერთის მხრივ დონორების დაფინანსება კიდევ უფრო ეფექტიანი და ეფექტური ხდება, უფრო მეტ ბენეფიციართან მიდის და მეორეს მხრივ საზოგადოების ფართო ჩართულობის შესაძლებლობას იძლევა და რაღაცა თანამონაწილე ხდები ნამდვილად და შენც მე უფრო გულშემატკივრობ იმ ინიციატივას იქნება თუ ორგანიზაციას, რომლის თუნდაც განვითარებაში 1 ლარიც შეიძლება მნიშვნელოვანი არ და ვამტკიცებთ, რომ ერთად ვართ მეტი და ამას ამტკიცებს ჩვენი წარმატებული კამპანიები, რომლებიც აი 15 ივნისს ხვდებით 1 წლის გასულ წელს 15 ივნისს ჩაიშვა პლატფორმა და 19 წარმატებული კამპანია გვაქვს უკვე და თითოეულ მათგანი ვფიქრობ, თითოეულმა მათგანმა დაამტკიცა, რომ ერთად და ერთიანობით ყველაფერი გამოდის. ერთად და ერთობით ყველაფერი გამოდის, ეს მართლაც რა ვიცი, ჩემი ცხოვრების პრინციპად გადაიქცა და მარი
ძალიან მიხარია რომ სულ რამოდენიმე კვირის წინ გავაცანით ჩვენს მაყურებელს 7-ერი სოციალური საწარმო ზუგდიდიდან რომელიც პროდუქციასაც უკვე შენზე ვხედავ და განვითარება სახელზეა რაც ნამდვილად მახარებს. იმის შემდეგ არაერთ გამოფენაზე შევხვდით მე და შენ ერთმანეთს და მეც შენი პროდუქციის აქტიური მომხმარებელი ვხვდები ჩემს ოჯახის ხვეწერებთან ერთად. გილოცავ პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ ამ პლატფორმის ასე ვთქვათ ამ ეტაპის ერთ-ერთი გამარჯვებული ხარ და გთხოვ გაგვაცანი ის იდეა თუ რისთვის ცდილობთ crowdfunding-ით, ანუ საზოგადოების და თითოეული მაყურებლის მხარდაჭერით რესურსის მობილიზებას, რას უნდა ელოდოს ადამიანი, რომელიც ეცდება რომ გვერდში დაკიდგეთ. მადლობა მოწვევისთვის, პირველ რიგში და მხარდაჭერისთვის. ჩვენთვის მართლა მნიშვნელოვანი შესაძლებლობა არის ორბელიანი მეტის crowdfunding პლატფორმაზე რომ ვართ უკვე გუშინ დაიდო ჩვენი ინიციატივა. ეს მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ფინანსური მხარდაჭერაც გვჭირდება და ასევე ჩემთვის პირადად არის ეს მაჩვენებელი მხარდაჭერა აჩვენებს იმას სწორი მიმართულებით მიდივართ თუ არა და ამიტომაც ორმაგად ასე ვთქვათ სულ მოუთმევად ველოდები აი ამ გამოხმაურებებს. ჩვენი ინიციატივა შეეხება ასე ვთქვათ მდგრადი მოდის მხარდასაჭერად გამოდის სურს შევქმნათ ტანსაცმელი, ყოველდღიური, პრაქტიკული, სიმპათიური, ასე ვთქვათ, ტანსაცმელი, რომელიც ეკო-მეგობრული ფილოსოფიის მატარებელი იქნება და რაც ყველაზე მეტად მიხარია ამ ტანის ამოსში იქნება ქართული ორნამენტები, ტრადიციული ელემენტებით იქნება გაფორმებული და პირველი ეს ჩვენება იქნება კონკრეტულად აფხაზეთის თემატიკაზე, რომელზეც ჩვენ წინა ეთერშიც ვისაუბრეთ და ერთი სული გვაქვს გამოვიყენოთ ის შესაძლებლობები და ის ჩანაფიქრები, რომლებიც გვაქვს ესკიზების სახით უკვე პრაქტიკულად და ხელშესახები გავხადოთ და წინაზე ვფიქრობდით, რომ ეს იქნებოდა 13 ასე ვთქვათ 13 ვიზუალი, ყველა აქსესუარის ჩათვლით და ეხლა უკვე გავზარდეთ და 30-ზე ვართ 30-ზე ავედით იქნება ზამთარი გაზაფხული და შემოდგომა ზამთრის ასეთი კოლექცია იქნება რომელიც სრული შეფათება იქნება წარმოდგენილი საკმაოდ ესეთი გამომწვევი ისეთი სამუშაო გვაქვს ამ რამოდენიმე თვეში იმიტომ რომ ჩვენება აუცილებლად ოქტომბრის დასაწყისში იქნება და ძალიან ცხელი ზაფხული გვექნება და მნიშვნელოვანი არის თითეული იმ ადამიანის მხარდაჭერა დონორებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუნდაც მათი უკავშირი თითეული არ ვიცი ფინანსური მხარდაჭერასთან ერთად მათი უკავშირით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და ან ისეთი ემოციებით ვართ მოკლედ მთელი გუნდი ველოდებით ამ შესაძლებლობის გამოყენებას და ამ კომუნიკაციის ასე ვთქვათ არხის გამოყენებას. მაგრამ ამ ინიციატივის მხარდაჭერაც მოხდება იგივე პრინციპით, რადგან უკვე ვისაუბრეთ, რომ ნაწილი თანხის მობილიზება უნდა მოხდეს საზოგადოების თანადგომით და ნაწილ რესურსს ასე ვთქვათ დაფინანსებს დონორების მეშვეობით ორბელიანი მეტი. დიახ, ჩვენი სამიზნე თანხა არის სწორედ 10,000 ლარი ჯამში, ანუ 5,000 ლარს ვფიქრობთ, რომ მოვაგროვებთ სახალხო დაფინანსების საშუალებით და ერთი იმდენ ასე ვთქვათ 5,000 ლარს დონორების საშუალებით მე ორბელიანი მეტი დაგვეხმარება. ასევე ვეძებთ სხვა რესურსებსაც, სხვა რაღაც წარმოგვიდგენია რომ ყველა აქტორი ჩაერთოს აი ამის მხარდაჭერაში და როგორც კულტურის სამინისტრო, სხვადასხვა ფონდების მხარდაჭერას და გვაქვს უმომრები შეხვედრები ამ მიმართულებით, კერძო სექტორსაც ვეხმიანებით რომ მათი მხარდაჭერა თუნდაც არაფინანსური, მაგრამ რაღაც კონკრეტული ნივთებით აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ამიტომ ეს ასე ვთქვათ ჩვენი ინიციატივის განხორციელება მოიცავს მე მგონი ყველა აქტორის ჩართულობას და ამ ხრივაც ძალიან გამორჩეული იქნება ჩემთვის ეს გამოცდილება. ნამდვილად წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ წინა ეთერში ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ ველოდებოდით ამ ფართო პროდუქციას თქვენსას. მე უკვე დაჯოშტილი მაქვს ადგილი წინა რიგებში. თან ორ მხრივად თუ ორჯერ აცრილი და ასე ვთქვათ, სრულად უსაფრთხო ადამიანი ვარ, ამიტომ გულწრფელად გულშემატკივრობ თქვენს ინიციატივის, ამიტომ მართლა მჯერა, რომ საზოგადოება აუცილებლად მხარს დაგჭერს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეხლაც მეგობრებო ერთმანეთის მხარდაჭერით და მობილიზებით მოვახერხებთ იმას, რომ მსგავს ინიციატივას მხარში დაუდგეთ და აუცილებლად იმედი მაქვს, რომ 7-ერი და მარი ბენდელინის ინიციატივაც ასევე იქნება წარმატებული და იმედი მაქვს, რომ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ 5,000 ლარზე მეტი მოაგროვეთ. მარიამ, თქვენთან გადმოვალ ამ კითხვით. თქვათ არის ძალიან წარმატებული, თქვათ არის ძალიან წარმატებული კამპანია და საზოგადოებამ გამოიჩინა ძალიან დიდი ინიციატივა, მხარდაჭერა უფრო მეტი რესურსი მოგროვდა. ამ შემთხვევაში თქვენი დაფინანსებაც იზრდება თუ პირიქით? შესანიშნავი ამბავია, თუ კი ნებისმიერი იდეა სამიზნე თანხას გადააჭარბებთ და იმაზე
მეტს შეაგროვებს, ვიდრე გათვლილი და მოთხოვნილი ქონდა პლატფორმაზე. ამ შემთხვევაში, თუ კი ორგანიზაციას ექნება დამატებითი ფინანსური რესურსი, ისევ და ისევ დონორ ინსტიტუტებისაგან, ჩვენ გქონია მსგავსი შემთხვევები და кейსები, იდეას, რომელსაც გაცილებით მეტი შევგროვებთ, ჩვენ იმდენივე გაგვიორმაგებია. თუ კი ამის ფინანსური მატულობს, სასწავლო კიდევ მეტი მობილიზება არის, მარიამ, საჭირო ესე იგი, გასაგებია. თუ არა და თუ შეგროვდა იმაზე მეტი, იდეის ავტორი იღებს იმ თანხას, რაც გროვდება მეტობით, მათ შორის ნაკლებობითაც. გასაგებია, ვთქვათ, ნაკლებობის შემთხვევაში, ანუ თქვენი მეჩინგი. ნაკლებობის შემთხვევაში ის გამომდინარე არის, რომ ეს არის კონკურსი და ბოლოში იდეა ვეღარ გამოითიშება ფიზიკურად, ნაკლებობის შემთხვევაში იმას ვუორმაგებთ, რასაც შეაგროვებს. მაგალითად 4000 ლარი თუ შეგროვდა, 4000 ლარს გავუორმაგებთ და აი ეს 1000 ლარი შეიძლება იმას დავუმატოთ, ვინც გაცილებით მეტ შეაგროვებს და ეს თანხის, ესე ვთქვათ, ერთგვარი გადათამაშება ხდება სხვადასხვა იდეებზე. მინდა ჩაგეკითხოთ. ერთწლიანი გამოცდილება crowdfunding-ის ქართულ რეალობაში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენი გამოცდილებით, რა თემატიკა არის ყველაზე საინტერესო ჩვენი საზოგადოებისთვის? აი მაგალითად სტატისტიკურად რო გადავხედოთ 19 ინიციატივა ახსენეთ, თემატურად ვიცი რომ ძალიან მრავალფეროვანი თემებით ხართ წარმოდგენილი პლატფორმაზე, ამიტომ ყველა დაინტერესებულ ადამიანს მოვუწოდებთ რომ ორბელიანი მეტი ჯიზე შემოვიდეს და მხარი დაუჭიროს ინიციატივებს, მაგრამ თქვენი გამოცდილებით სტატისტიკა რას გვაჩვენებს ჩვენი საზოგადოებისთვის, რა საკითხები და რა თემები არის ყველაზე აქტუალური? გულწრფელად რომ გითხრათ, ისე კონკრეტულად გამიჭირდება, იმიტომ რომ პლატფორმაზეც თუ შევა ჩვენი მაყურებელი ნახავს ძალიან მრავალფეროვანი არის თემები, რომელსაც მოვიცავთ. გარემოს დაცვა, გენდერული თანასწორობა, სპორტი, ჯანსაღი ცხოვრების წესი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი ინიციატივა და ეს მრავალფეროვნება ჩვენ გვახარებს. ასე კონკრეტულად ვერც ერთს ვერ გამოვყოფთ, იმიტომ რომ ბევრი მიმართულებით ვართ და ყველა მიმართულებაში გვაქვს წარმატება და საზოგადოებაც აი ამ ბევრი მიმართულებით ძალიან ღია არის და მხარდაჭერას გამოხატავს. ვახსენებ ბიზნეს იდეებს, რომ თქვენ ლილიტი ახსენეთ, ჩვენთვის იყო ერთგვარი საპილოტე პროექტი, იმიტომ რომ მანამდე სოციალური ინიციატივები წარმატებულად განვახორციელეთ და ბიზნეს იდეების მიმართ არ ვიცოდით საზოგადოება რამდენად გამოხატავდა ფინანსურ მხარდაჭერას. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებას მოვთხოვეთ მხოლოდ 20%-ით მხარდაჭერა, რომ ბიზნეს იდეებს დახმარებოდნენ 20%. აი ის რომ ბიზნეს იდეების მიმართულებითაც საზოგადოებამ გამოხატა მზაობა და მხარი დაუჭირა, ეს ჩვენთვის კიდევ უფრო დიდი мотиваცია, რომ ამ მიმართულებითაც შეგვიძლია სტარტაპებს შევთავაზოთ უკვე პლატფორმა და გამოიყენონ და საზოგადოებას თხოვონ მხარდაჭერა. ეს იმედი მაქვს, რომ დონორებისთვისაც იქნება კარგი ინდიკატორი, იმიტომ რომ აუცილებელია, მოვფიქრობ, გულწრფელად მჯერა, რომ crowdfunding რაღაც ერთობით და რესურსების გაერთიანება არის ერთ-ერთი გრძელვადიანი პერსპექტივა ზოგადად ამ სექტორში წარმატების, ამ სექტორის სტაბილურობის და ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დონორები აუცილებლად დაინახავენ აი ამ მნიშვნელოვან პლატფორმის კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას, დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებაც ასევე აქტიურად ჩაერთვება და მე მართლაც გულწრფელად მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია თქვენი პლატფორმის წარმატება. მაგრამ სანამ დავასრულებთ, აუცილებლად მინდა მოგცეთ შესაძლებლობა, რომ როგორ დაამოტივირებ, ასე ვთქვათ, ადამიანებს იმისთვის, რომ ხარი დაუჭირონ შენს ძალიან ეკომეგობრულ მნიშვნელოვან ინიციატივას, მაგრამ როგორ უნდა მივიტანოთ ეს მესიჯი მაყურებლამდე, ან იმ ადამიანამდე, რომელიც ფიქრობს თავისი 1 ლარი იქნება თუ 5 ლარი დაუჭიროს, ამით დაუჭიროს თუ არა მხარი. რატომ არის მნიშვნელოვანი ეკომეგობრული მოდის იდეის მხარდაჭერა? მდგრადი მოდა ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ ინსტრუმენტი, როგორ შეიძლება რომ შევაჩეროთ ეს ისეთი მოხმარება, ჭარბი მოხმარება, რომელიც აისახება ძალიან ცუდად ბუნებრივ რესურსებზე, აისახება როგორც წყალზე და უამრავი სხვა ისეთი ფაქტორები, რომელსაც არ ფიქრობთ, მაგალითად 1 მაისურის, ასე ვთქვათ, დამატებითი ყიდვა არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, წნეხი ბუნებრივ რესურსებზე და ჩვენს გარემოზე. ერთი ეს არის, ანუ ჩვენი მიზანი, რატომაც გვინდა, რომ აი ასეთი ჩვენება მოვაწყოთ და ვაჩვენოთ ადამიანებს, რომ რაღაცა მოწყენილი პიჯაკის გახალისებით, რაღაცა მორჩენილი საინტერესო ტექსტილი შეიძლება ძალიან ფუნქციური და ძალიან საინტერესო რამ შევქმნათ, მაგრამ მეორე არის, რომ თან ამავდროულად ტრადიციული რეწვის, ასე ვთქვათ, გავრცელებასაც უწყობთ ხელს, იმიტომ რომ ამ პროცესში ჩვენ გვეყოლება ტექსტილის დიზაინერი, რომელიც ჩვენს თანამშრომლებს და დამატებით კიდევ 5 შეგირდს ზუგდიდში და 5 შეგირდს თბილისში ასწავლის აი ტრადიციული რეწვის ხელობასაც, რომელიც ძალიან ცოტა ადამიანმა იცის და ესეც ჩემი აზრით ძალიან
მნიშვნელოვანი ესეთი ფაქტორი არის ამ ჩვენი ინიციატივის და მნიშვნელოვანი იქნება რომ თქვენ თითეული ლარი მხარდაჭერა უკავშირი შეუწყებს აი ამ ინიციატივის განხორციელებას. ეს არ არის ერთჯერადი აქცია, ეს არის პირველი წარმატებული დარწმუნებული ვარ რომ წარმატებული პროექტი იქნება ჩვენი საწარმოსთვის, რომელიც გეგმავს რომ გააგრძელოს და მოიცვას საქართველოს სხვა კუთხეები, არა მხოლოდ აფხაზეთზე აქვს საუბარი, სხვა კუთხეები და ჩემი ესეთი გრძელვადიანი მიზანი არის რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ გქონდეს ისეთი ერთი ტანი სამოსი რომ მაინც რომელთაც აი ესე ამაყად ქართულ სულს და ხასიათს ატარებ. ამიტომ ბევრი მიზანი აქვს ამ ჩვენს ინიციატივაზე, ცოტა მიჭირს ხოლმე რომელიმე კონკრეტულ ერთზე კონცენტრირება და ყველა მნიშვნელოვანია ერთმანეთზე უფრო დიდი. ყველა თანაბრად მნიშვნელოვანია. ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ თქვენი სტუმრობა, წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული ვარ რომ მარიამ შენ ინიციატივა ასევე წარმატებული იქნება ისე როგორც ჩემი პირველი სტუმრის და იმედი მაქვს რომ ამ გამოწვევას ჩვენი საზოგადოება აუცილებლად წარმატებით შეხვდება და მალე გვექნება წარმატების კიდევ ერთი მაგალითი. წარმატებას ვუსურვებ ორბელიანი მეტის პლატფორმას, crowdfunding-ს და მჯერა რომ სწორედ ერთმანეთის მხარდაჭერით, რესურსების გაერთიანებით ჩვენ ყველაფერს შევძლებთ. მადლობა კეთი და წარმატებას ვუსურვებ როგორც პლატფორმას, ისე ყველა იმ ინიციატივას, რომელიც ამ პლატფორმის საშუალებით საზოგადოების მხარდაჭერით აირჩევს იდეას, რომელიც განსახორციელებელია და მაინც კიდევ ერთხელ წარმატება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროცესში, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი დახმარებით იქნება აუცილებლად მიზანი მიღწეული და შედეგი აუცილებლად დადგება, რომელიც მათ ჩაიფიქრეს, იმიტომ რომ გამოცდილება ამას აჩვენებს. კიდევ ჩაჩევა სიდის აღმასრულებელი დირექტორი მარიამ მიროტაძეს ორბელიანი მეტის პროექტის მენეჯერს და მარი ბენდელიანს გარემოსდაცვითი სოციალური საწარმო 7 ერის დაფუძნებელს მასპინძლობდა.